კასრაძეს. თავისუფლება ირაკლი პაპიაშვილს. ჩვენც თქვენთან ერთად, სადაც თუ საჭირო არის, აქ ვიქნებით, თუ საჭირო იქნება თბილისში, მთელი საქართველოს მასშტაბით, ჩვენ არ დავნებდებით, ჩვენ არ შევწყვეთ ამ პროტესტს, ჩვენ ვერ შევეგუებთ, არაფერი დაგვასუსტებს. პროტესტის მეასე დღეს გორის ცენტრში მიმდინარე აქციას სინდისის პატიმრების ოჯახის წევრები და სხვადასხვა ორგანიზაციის წარმომადგენლები შეუერთდნენ საქართველოს ქალაქებიდან. თებერვლიდან დღემდე მოქალაქეები გორის ცენტრში ყოველდღიურად აწყობენ აქციას უკანონო პატიმრების გათავისუფლებისა და სამართლიანი საპარლამენტო არჩევნების ჩატარების მოთხოვნით. რაც მთავარია, რაც არის კარგება, ეს არის რწმენა იმისა, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ. ყველას გვჯერა, რომ დაღლაც იქნება, სასწორკოთაც იქნება, ხანდახან მოგვიჩვენება, რომ ცოტა ვართ, ხანდახან რაღაცნაირად ერთმანეთს გადავხედავთ ხალხის ად არის, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც გვეცოდინება, რომ გამორიცხულია, რომ სიკეთე ბოროტზე არ გაიმართოს. თავისუფლდეს ყველა პოლიტპატიმარი, ჩატარდეს თავისუფალი არჩევნები და აუცილებლად პოლიტპატიმარებთან ერთად გავათავისუფლოთ ქართული პოლიცია. ადამიანები აუცილებლად დაკარგავენ სამსახურებს, აუცილებლად შეიქმნება ახალი სამსახურები, ახალი სფეროები და მათ ჩაანაცვლეს არა ხელოვნური ინტელექტი, არამედ ის ადამიანები ჩაანაცვლებენ, ვინც ხელოვნური ინტელექტის უნარები იქნება აღჭურვილი. ხელოვნური ინტელექტის ინსტრუმენტები ყოველდღიურ ცხოვრებაში ინფორმაციის მოძიების, დამუშავებისა და ანალიზის შესაძლებლობები ახალი უნარებით. ეს იყო შეხვედრის თემა, რა დროსაც ქართული მედია ჯგუფის პროექტის მონაწილეებმა ხელოვნური ინტელექტის რამდენიმე აპლიკაცია დატესტეს და მათი პრაქტიკაში გამოყენების მნიშვნელობა განსაზღვრეს. ექსპერტების პროგნოზით უახლოეს პერიოდში ხელოვნური ინტელექტი ბევრ სამუშაო ადგილს გააქრობს, თუმცა ფუნქციის გარეშე ის ადამიანები არ დარჩებიან, რომლებიც მუშაობას საკუთარ სფეროში სწორედ AI-ის გამოყენებით გააგრძელებენ. ვთქვით, რომ საზოგადოებრივად აქტიურ ჯგუფებს ხელოვნური ინტელექტის აპლიკაციების მარტივად მოხმარება შევასწავლოთ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა ჩვენთვის და უნდა მოვახდინოთ ამ ინოვაციისა და გამოწვევის აღქმა, შესწავლა, რადგან ავყვეთ ამ განვითარების ნაბიჯებს. ოკუპირებული აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის მაცხოვრებელთათვის რუსეთის მოქალაქეობის მიღება მარტივდება დოკუმენტს ხელი რუსეთის პრეზიდენტმა მოაწერა, როგორც დოკუმენტიდან ირკვევა. ოკუპირებულ აფხაზეთსა და ცხინვალში მცხოვრები ადამიანები განაცხადის წარდგენას ადგილზე მდებარე რუსეთის ეგრეთ წოდებულ დიპლომატიურ წარმომადგენლობებში შეძლებენ. ამასთან იმ ადამიანებს, რომლებიც უკვე რუსეთში ცხოვრობენ, შეუძლიათ თავიანთ საცხოვრებელ ადგილას რუსეთის შინაგან საქმეთა სამინისტროს ტერიტორიულ ორგანოს მიმართონ. საქართველოს ხელმძღვანელობა უნდა შეეგუოს აფხაზეთის დამოუკიდებლობას. ამის შესახებ ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ბადრა გუმბამ განაცხადა რუსულ მედიასთან ინტერვიუში. მისი თქმით, აფხაზეთი დამოუკიდებელი სახელმწიფოა, როგორც მან აღნიშნა, თბილისთან დიალოგი შესაძლებელია მხოლოდ აფხაზეთის სუვერენიტეტის აღიარებისა და ძალის გამოუყენებლობის შესახებ შეთანხმების ხელმოწერის პირობით.